სოციალურად დაუცველი გაბინაშვილების ოჯახი უკვე რამდენიმე თვეა მაიაკოვსკის ქუჩის ერთ-ერთ ეზოში მოწყობილ ნანგრევებში ცხოვრობს. საყოფაცხოვრებო პირობების არარსებობა, სახურავიდან ჩამოსული წვიმა და მძიმე ნესტი ყოველდღიურად გაუსაძლის ხდის ირინა გაბინაშვილისა და მისი 4 მცირეწლოვანი შვილის ცხოვრებას. ოჯახი წლების განმავლობაში ნაქირავები ბინიდან ბინაში გადადიოდა, საბოლოოდ კი ქირის გადაუხდელობის გამო უსახლკაროდ დარჩენილი ნანგრევებში დასახლდა. მერიამ ერთადერთი ეს სახურავი გადაგვიფარა და მუშები მოიყვანა, მეტი არავინ როა ეს კანალიზაცია გაგვიყვანა. დანარჩენი სუჩენით გავაკეთეთ. მე და ჩემი შვილები ვცხოვრობთ, ეს პატარები და ეს უფროსი ბიჭი. ზამთრის სიცივეს მერიის მიერ მოწოდებული შეშით უმკლავდებიან. ყოველდღიურად რთული გადასატანი მაშინ ხდება, როდესაც ქარია და ფანჯრიდან სიცივე სახლში შემოდის. ყოველდღიური საკვები, როგორც თავად აღნიშნავენ, ყველაზე იაფი პროდუქტი ხორბალია. დღეს ბავშვების მთავარი სურვილი საკვებს უკავშირდება, საქმიანობა კი შეშის ხერხვას. სიმართლე გითხრათ, დღეს ჩვენი საჭმელის იყო, რომ ხორბალი ლარი და 20 ღირს, ის ხორბალი ვიყიდეთ, შეთიკოს გაკეთებული ჯვარი გავყიდეთ, ის ხორბალი ვიყიდეთ და მოუხარში ერთ ჭამაზე. აი ეს რაციული არის, უფრო მაკარონი ან ესეთი რაღაცა, მასე გავდივარ. საჭმელს აგეთ ფეჩი გვაქვს და ამ ფეჩზე ვამზადებთ ხოლმე საჭმელს. შეშას ის უბოლავს. არა, მერია მოგვაწოდა 2 კუბომეტრი შეშა და ცალკე მე მომაქვს, ცალკე აი ეს მერიის მოწოდებული არის სველი შეშა და უშორმა უკვე შეფეთო შეშა და ასე გავდივართ. საღამოც ხა სასადილოდა რომ მოვიდან ერთ ჯერზე არ აყოფნით, იმიტომ რომ ერთი დღე 4 პურია, მეორე დღე არის 2 პური და 4 ბულკი და როგორ არის ცით 2 ლიტრიან ბანკაში აი ამდენი მოგდის საჭმელი. რომ ქარი რომ არის სულ შემოგდის სიცივე, აი რაც მოვახერხე ეს კაფები მე შევასხი. ქარი როა აქედანაც გვიბერავს, იქიდანაც გვიბერავს. აი ხლა ღმერთის წყალობით სილიკონი გავაკეთეთ, ხო ნახეთ იქით რა სიტუაციაა სუწვინის. ხოდი და აი ბავშვმა რო დადო, აი ნახეთ სულ დაგვეწვა ყველა. აი რაზე გვძინავს ფაქტიურად. გაბინაშვილების 6-შვილიანი ოჯახიდან 2 ზესტაფონის ბავშვთა სახლში იზრდება, ხოლო 4 დედასთან ერთად მიტოვებულ შენობაში. უფროს შვილს შოთას ექიმებმა სიმსივნის დიაგნოზი დაუსვეს. მას მე-4 კლასის შემდეგ სკოლაში არ უვლია. განათლებას ვერ იღებენ ვერც მცირეწლოვანი ბავშვები, რომლებიც მთელ დღეს სახლში ატარებენ. დედა ამბობს, რომ ქოლხის გვერდით საბავშვო მოედანია, რომელსაც ბავშვები მხოლოდ ფანჯრიდან უყურებენ, რადგან ფეხსაცმელები არ აქვთ, რომ თანატოლებთან ერთად ითამაშონ. ბავშვები ბაღში არ დადიან, იმიტომ რომ მერიის წარმომადგენელი რო იყო, მე პირადად ვთხარი რომ იმიტომ არ დამყავრო, არ აქვთ ბავშვებს ტუფლები რომ გავიყვანო მაინც აი თქვა ეზოში რომ ითამაშონ სტადიონზე, სხვა ბავშვებს აი ფანჯრებიდან უყურებენ. ირინა გაბინაშვილის თქმით, ის სოციალურ დახმარებას ბავშვზე 30 ლარს იღებს სახელმწიფოსგან, თუმცა ჯანდაცვის არანაირ პროგრამაში არ არიან ჩართულები, რის გამოც ყველა ხარჯის დაფარვა თავად უწევთ. სოციალური სამსახური ახლა გაღმა რომ არის ცურტაველზე, იქიდან სოციაგენტი მოვიდა ჩვენთან. აი ახლა 4 დღის წინ მოვიდნენ ქულების დასათვლელად. კარგახანი აიყო გეონებით 1-3 თვის წინ დავწერე და კაცშვილს რეაგირება არ ქონდა. ოჯახის ერთადერთი მარჩენალი აღნიშნავს, რომ არის დღეები, როდესაც წამლის საყიდლად სისხლს აბარებს. 30 ლარს გვაძლევენ 600 გრამში, რომ გავიდე უფრო ელემენტარულად ბავშვს პროდუქტები უყიდეთ. თან ლუკასაც ახლა დეპაკინი არის კონტროლში მივარდება. დეპაკინიც გაუთავდა, სკოლაშიც წიგნი უნდა ის რომ სანამ სკოლაში დავა რაღაცა შევაგრო ინკლუზიურ სწავლაზეა ბავშვი. ყოველი დღე გაბინაშვილების ოჯახისთვის ქოხში ეტევა და მთავარი ხმა, რომელიც მათ სწდება, ეზოში კარებთან მცხოვრები ძაღლის ყეფაა. სწორედ 2 მოდარაჯე ძაღლია გაბინაშვილის ოჯახში მცხოვრები ბავშვების ერთადერთი მეგობარი. აბა გითხარი, აი თქვა საჭმელს რა სჭამთ ხოლმე, რა გაქვს საჭმელი? გრეჩი ხარ. გრეჩი ხარ? ისაბა. საბა. ხუთი. ბაღში დადიხარ? ჩე არა. არა, არ გიურია საერთოდ. თუ ახლა არ დადიხარ? ერთა დავდივოდი. შენ დადიოდი? აი ამასანა. თქვენ რა გინდათ ეხლა აი ყველაზე განასახიერებლად? საბა შენ? საბაში. ქალაქ რუსთავის მუნიციპალიტეტის მერიის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების ხელმძღვანელი ნინო ქვირია ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ ოჯახი ყველა სოციალურ პროგრამაშია ჩართული, თუმცა ის ფაქტი, რომ ბავშვები განათლებას არ იღებენ, ქალბატონ ირინა გაბინაშვილის გადაწყვეტილებაა.
ვინაიდან დედა მთავარი მეურვეა, სახელმწიფო სრულ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე ვერ იღებს. ქალბატონი ირინა გაბინაშვილს ჩვენ პერიოდულადაც ვეხმარებით და პროგრამითაც ვეხმარებით. პროგრამიდან რაც შეეხება, მას 6 ბავშვი ყავს, მაგრამ 3 არასრულწლოვანი ყავს, 2 იზრდება ზესტაფონის ბავშვთა სახლში, 1 სრულწლოვანია და 3 არასრულწლოვანი ყავს. თითოეულ ბავშვზე იღებს 30 ლარს მრავალშვილიანობის დახმარებას. ჩართულია სასადილოს პროგრამაში, თითოეულ ადამიანზე მისი ქულიდან გამომდინარე 100 ლარიანი დახმარება აქვს მედიკამენტებით და ნებისმიერი ჯანმრთელობის პრობლემა თუ შეექმნა რომელიმე ბავშვს ან ოჯახის წევრს, მათზე შეგვიძლია გამოყოთ თუ კი ის მოიტანს და შესაძლებლობის ფარგლებში და ჩაეტევა ჩვენს პროგრამაში. სოციალური სააგენტოს უფროსი ბესიკ ტერნაძე კი აღნიშნავს, რომ გაბინაშვილების ოჯახმა მიღებული მატერიალური ნივთები სხვადასხვა მიზეზის გამო ეგრეთ წოდებულ ლომბარდში ჩადო, თუმცა მათ ამის საჭიროება არ ჰქონდათ, რადგან სოციალურად დაუცველთა სიაში ირიცხებიან და შესაბამის დახმარებას იღებენ. სოციალურში არის ოჯახი სოციალური კულა აქვს, რისაც იღებს გარკვეულ დაფინანსებას სოციალური კუთხით. შესაბამისად, ბავშვები იყვნენ ჩართული რამდენჯერმე კრიზისულ გადაუდებელი მასში, რის გამოც მიიღეს საწოლები, მაცივარი, სარეცხი მანქანა, გამათბობელი, რომელიც შემდგომ, როგორც ისინი აღნიშნავენ, რომ გარკვეული სიტუაციით ლომბარდში იყო ჩადებული ფინანსური მხარის მოგვარების გულისთვის, გადაცემული არის რამდენჯერმე ჩასაცმელი ზამთრის ზაფხულის ჩასაცმელები ბავშვებზე, ასევე მოძიებული იქნა პიროვნება, რომლის მიერ გადაცემული იქნა ბინა, შემდეგ თვითმმართველობის მიერ დაკანონებული იყო მათ ეს ბინაც, როგორც ამბობენ, დაკარგეს ვალების გულისთვის. საუბრიდან ირკვევა ხოლმე ალომბარდებენ, ყიდიან და შესაბამისად იძახიან სარჩოს მოსაპოვებლად, მაგრამ ეს სარჩოს მოსაპოვებლადაც გასაკვირი არის იმის გულისთვის, რომ იმ სოციალური კვების საკითხებში და იმეებში ჩართული არის ოჯახი. თუ რაიმე დახმარება შეიძლება აღმოუჩნდეს ამ ოჯახს. სავარაუდოდ ეს მისი დედის იმით არის, ინტერესით არის გამოყვანილი, როგორც ხდებოდა, თორე არანაირი პრობლემა არ არის, არც სკოლაში სიარულის და არც იმიტომ, რომ ინკლუზიურ განათლებაშიც იყვნენ ბავშვები შეყვანილი იმის გამო, რომ ისინი რაღაც პროგრამას ვერ ეწეოდნენ. მე-16 სკოლაში გადიოდნენ ისინი ბოლოს, მე როგორც ბოლო ინფორმაციას ვფლობ სწავლებას, სადაც ინკლუზიურ განათლებასაც იღებდნენ ეს ბავშვები და არც ბაღში ჩარიცხვის პრობლემა არ უნდა ქონოდათ, ალბათ თვითონ დედის ინიციატივით არის ეს, რაც ხდება ამ ოჯახში. გაბინაშვილების ოჯახი კი იმედს იტოვებს, რომ რუსთავის მერია სოციალურ საცხოვრისში მათაც გამოუყოფს ბინას.